Sagam Shudobisam, Dresor Shabatia, da, am cunoscut tradiția. Mihedit, Rusavi Oris, Gamis, Tersia, Gadat, Sema Sport, Aimir, Romasat, Sarvo Gigant, Tbilisi, Oretas, Hutmetri, Sa Organizație, Comitet. Როგორც იცით 21-22 ივნის თბილისში დასრულდა ევროპის გუნდური ჩემპიონატი მძლეოსნობაში და ძალიან დიდი პატივი იყო ჩვენი დედაქალაქისთვის ამ ტურნირის მასპინძლობა. Შეჯიბრი ჩატარდა დინამო არენაზე და დიღმის მძლეოსნობის ახალ სტადიონზე. Ვიდრე წარმოგიდგენ სტუმრებს და დავიწყეთ მათთან საუბარს, ჯერ ნახოთ ჩვენს ვერ უმზადებული რეპორტაჟი და დავბრუნდეთ სტუდიაში. Leosnobis Europis, Gunduri Pirveloba, aseti emociebit da estafetit, 4-4 metrze dasrulda. Am distancieze Sakartvelos sakutar gamarjvebulis titulis datsvas stiloda. Israeliki am disciplinashi, 2 amerikeli naturalizebuli mzleosanit gazlierda. Gamarjvebulis bedi ukanasknol tsamebze gadatsva, Sakartvelom mesame adgilzea, tumtsa gundma gamarjvebistvis qualaferi gaaketa. Albat gunds uketesat shegvezloba, mains kargi iqo ra, ra chevzelit. Ai ts'ero fashion. Amjamat Rachel Gözlüya, Rachel Zelit, Polonde Davi Harcet. Hai, Raza Skuya, Meçemi, Polonde Ökeni Daravi. Alba Tuket İsa Çeyle bu da. Var Mumu Ali, Stis Tuket İsa Dürbetki. Şarşan Deli'den Gamam Dinar, Çöme Vitsaldi, Titos Romelit. Zahan Guido Daro, İsa Çöme Dak Çöme Oda Magran. Rachel Gözlüya, Smartla Gava Ket. Polonde Davi Harcet. Ama Erti Skuid, Sakma, Bağo Filevi var, Rachel Vitsa Dekit. Mumu Ali, Alba, Kavam Cövesi'de, Rachel Gözlüya, Korta Sols. Gunduri პირველობის ნამდვილ მშვენებად კი ისრაელის ნაკრების ნატურალიზებული ამერიკელი მძლეოსანი ანდრიუ მაცუ იქცა, რომელმაც როგორც პირადი, ასევე ისრაელის რეკორდი დაამყარა და საკუთარ ქვეყანას 3 გამარჯვება მოუტანა. Ბედნიერი ვარ, ეს დღე არასოდეს დამავიწყდება. Საერთოდ ყველაფერი ძალიან მაღალ დონეზე იყო ორგანიზებული და სპორტსმენებს მხოლოდ უმაღლესი შედეგების ჩვენება გვევალებოდა. Საკუთარი გამოსვლით კმაყოფილი ვარ. Განსაკუთრებით ემოციური კი ფინალური ესტაფეტა გამოდგა. Დიდი მადლობა მინდა უთხრა საქართველოს. Ქართველმა მძლეოსნებმა სულ 5 საპრიზო ადგილი დაიკავეს, აქედან არც ერთი პირველი. ესტაფეტის გარდა ქულათა ჩათვლის ზონაში ნიკა კარტავცევი 400 მეტრ სირბილში, 100 მეტრზე სირბილში ბაჩანა ხორავა, 3000 მეტრზე წინაღობებით გიული დეკანოიძე მოხდნენ. გამარჯვებასთან ყველაზე ახლოს დავით ილარიანი იყო, რომელიც საბოლოოდ გამარჯვებულს 2 მეასედი წამით ჩამორჩა. Ro garbodit, ertad ro miurbodit, ცოტა ხელი შემიშალა და მაგ დროს დავკარგე ბოლოში, ცოტა კოორდინაცია დავკარგე და ისე ვერ დავაფინიშე როგორც შევია ხოლმე, მაგრამ ძალიან ცოტა წავაგე, ძალიან გულდა წოტილი ვარ. Პირველ მასშტაბურ შეჯიბრებას მძლეოსნობაში საკმაოდ მრავლად ყავდა ევროპელი დამკვირვებლებიც. Თბილისმა და საქართველოს მძლეოსნობის ფედერაციამ გამოცდა უმაღლეს დონეზე ჩააბარა და დამკვირვებლებისგან უმაღლესი შეფასებები დაიმსახურა. Შეფასებებთან ერთად კი დაპირება, რომ თბილის კიდე უფრო მაღალი დონის შეჯიბრის მასპინძლობა შეუძლია და 2016 წელს ახალგაზრდული ევროპის ჩემპიონატის ჩატარების ადგილად ის შემთხვევით არაურჩევიათ. I'm very happy and I'm proud. Didi madloba minda gadauxado kartul mkhares qolopris aset magal doneze organizebistvis. Tken qola motkhovna gaitvalisnen da is gatsilebit magal doneze sheasrulet. Sakartvelom qola sanakha rom Evropis gunduri pirvelobis mesame ligis motskhoba ise sheizleba rogorc es mis top klasebshi khteba. Es ukve zalyan kargia da fikrob sxvebistvisats misabadzi unda gaxtes. Is rom sakartvelo brundeba evropul mzleosnobis ojakhshi ukve faktia, magram amas tkveni mkhare zalyan magal doneze aket. Ბედნიერი ვარ, რომ საერთაშორისო ფედერაციამ საქართველოს მძლეოსნობის ფედერაციის სახით ასეთი მძლავრი და საიმედო პარტნიორი შეიძინა. Უკვე თამამად შემიძლია გითხრათ, რომ საქართველო მძლეოსნობის ევროპული ოჯახის სრულფასოვანი წევრია. ველოდი, რომ ამ ჩემპიონატს მაღალ დონეზე ჩაატარებდით, მაგრამ ნანახმა მაინც ყველა მოლოდინს გადააჭარბა. თბილისი 2015 წელს ჯერ ახალგაზრდულ ოლიმპიურ ფესტივალს უმასპინძლებს, 2016 წელს ევროპის ახალგაზრდულ ჩემპიონატს მძლეოსნობაში, რაც ასევე ძალიან დიდი გამოწვევაა. Საქართველომ გუნდური ევროპის ჩემპიონატის ჩატარების ხარისხი ძალიან მაღალ დონეზე აწია და ეს ძალიან კარგია. Они никак не отразились на ходе соревнований. Ევროპის გუნდური პირველობა კი 2 ნაკრების ტრიუმფით დასრულდა. შესაბამისად მეორე ლიგაში ასპარეზობის უფლება კვიპროსისა და ისლანდიის ნაკრებებმა მოიპოვეს. საქართველო მეშვიდე ადგილზე გავიდა. Საბოლოო შედეგები დინამო არენას საპრესკონფერენციო დარბაზში ევროპის მძლეოსნობის ასოციაციის პროექტების კოორდინატორმა პიტერ სტამფორდმა გამოაცხადა. 7th Georgia 334.5 points. The very positive. Შედეგების შემდეგ მსურს მადლობა გადაუხადო საქართველოს მძლეოსნობის ფედერაციას და აღნიშნო, რომ მათთან მუშაობა დიდი პატივი იყო. And as a result, we were able
Zleosnobis, Europis gundur pirvelobaze, pirvelat sakartveloshi mokhalisetam mashtaburi prezentatsia shedga. Specialurat shejibrebistvis 3-ze meti, egret tsodebuli volontsiori, anu mokhalise gadamzadda da kidev ertkhel daerghva, miti rom sakartveloshi mentaluri problemebi arsebobs. Sazogadoeba ki mokhaliseobrivi mozdraobistvis mzad araa. Mokhaliseta organizeba turniristvis Europis akhalgazdurli olimpiuri festivalis mokhaliseta departamentma uzrumelqo, romelsats rusetidan moqveuli Tania Nikulina khelmzvanelobs. Nikulina analogiur departamentul Qazanshi gamartul Olimpiuri Universiadaze xelmzvanelobda, kholo Sochishi departamentis tanamshromelits iqo. Xval klub senatshi mokhaliseebtan shekhvedra gaimarteba, sadats mat shesabamis sertifikatebsats gadascemen. Когда я сюда приехала, мне сказали, грузины не волонтеры. Акрум чамоведи шемашинес кидет, ром картолеби бунебит арариен, мохалисеби да мати могровеба гагуйчирдебода. Тумза шедегма абсолютурат гансховбули сурати дагуанаха. Картолеби истетиве мохалисеби арариен, рогорц инглиши, америкаса да русачи. Гансакутребит минда ахали таоба гамопоромелиц, мартлац гамурчеулия. Висуробди ром укве ориятас тхутмети целистуис мохалисе оприв сакмияно баши, хвела таобиса да профессии садамияни чартос винайдан. Эс куэлнис престижица. Сейчас марта пирули, я сейчас хотел мухалисе объяснить, что я рискаю мухане болю, а сэр откват, да, рави пикробро, я сэр из сач и росак мером, тат чвент мухалисе объяснить, как гарко камусили бас, да, а сэр вехмаре бит организация, да, зогода цакартолос, чатарос, амдонис, шеджибрим. Хедал трам хела заимия. Da, mă vedem nerivar, mă aduc aminte că dau ha de hoia sa organizația comitet, uzar mazari, mă aduc aminte că dau ha de gansa cu trebuli, ce e mohalice, aici barta, ce e nisazul ca doi bis, hoia ze gansa cu trebuli națils, vinț, gava mazada, vinț, mokța e misa și ale barom, marta scola, mohebulia, marta scola ze, ertetis sau câte sunt gunduri campionate ce a atarat filisma. Europis gunduri pirvelobis dakhurvis sazeimo ceremonia Tbilisis Event Hall-ში გაგრძელდა. Mțire pauze შემდეგ კი ივლისის ბოლოს ერთი წლით ადრე საორგანიზაციო კომიტეტი უკვე ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალის დროის უკუათვლას დაიწყებს. Ваша ჩვენ ახეთ რეპორტაჟი, ну ვინც ვერ დაესწრო, მათ კარგი შაბაშდება შეექვნებოდათ იმას იმის თაობაზე თუ რა ხდებოდა იმ ორი დღის განმავლობაში. ჩვენს დედაქალაქში ძალიან მაღალი შეფასებები მივიღეთ, რა ძალიან სასიამოვნოა. ჩვენ დღევანდელი გადაცემის პირველი ნაწილის სტუმრებს წარმოგიდგენთ. ზეოსნობაში ევროპის გუნდური ჩემპიონატის თბილისი 2014-ის საორგანიზაციო კომიტეტის თავმჯდომარე ზაზა ხაზალია და ევროპის გუნდური ჩემპიონატის მოხალისეთა დეპარტამენტის მენეჯერები ეკა თავხელიძე და ზეო სამუკაშვილი. ძალიან დიდი მადლობა studiaში მოგზაურობისათვის მე მოსაზრებას რომ ქართველები მოხალისები არ არიან მე დაუბრუნდები იმიტომ რომ ვიცი რომ ამ ხრი ყველაფერი პირიქით ძალიან კარგად არის ჩვენთან ზაზა რა თქმა უნდა ჯერ კიდევ ბევრს დავასხრებთ და ნუ მძლეოსნობა ბრუნდება საქართველო ბრუნდება მძლეოსნობის ოჯახში ეს არის მთავარი გზავნილი რაც უცხოელი სტუმრებიდან მოდის მოდით ახლა თქვენ როგორც საორგანიზაციო კომიტეტის თავმჯდომარე შეაფასეთ თვითონ საორგანიზაციო კუთხე როგორ დახვდით სტუმრებს როგორ გავისტუმრეთ და რა შეფასებები მივიღეთ მოგისალმები ძიმა მოგისალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისათვის. Ყველაზე მთავარი ჩვენთვის რაც მოხდა, ეს შეჯიბრი ევროპის გუნდური ჩემპიონატი ჩამოსული დელეგატების მხრიდან შეფასდა ჩვენთვის უმაღლეს დონეზე, იმიტომ რომ როგორც მოგიხსენებათ, საქართველოს არანაირი გამოცდილება არ ჰქონდა ასეთი მასშტაბური ტურნირის ჩატარების. Ხუმრობა საქმე არ არის, რომ 15 ქვეყნის 600-მდე სპორტსმენს უმასპინძლოთ, ამის ორგანიზება გააკეთო, აქედან გამომდინარე ის უმაღლესი შეფასებები, რაც ჩვენმა გუნდმა, ჩვენმა საორგანიზაციო კომიტეტმა მიიღო, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენთვის წარმატებაა. Მაგრამ ერთი რამე მინდა აღვნიშნო, რომ არავითარი ან კარგად ან ცუდად ჩატარებაზე არ იქნებოდა საუბარი. Șarșan 2013 წელს ოქტომბერში რო გადაწყდა ევროპის ძლევოსნობის ასოციაციამ რომ მიიღო გადაწყვეტილება კონგრესზე რომ საქართველოსი ჩატარებულიყო პირველ რიგში ეს ძლევოსნობის ფედერაციის პრეზიდენტის ალექსი ახვლედიანის დამსახურება რომ არა მისი ავტორიტეტი ეს ტურნირი საერთოდ არ შედგებოდა ხო შემდეგ უკვე გუნდმა საორგანიზაციო კომიტეტმა მთლიანად იმუშავა და მინდა მადლობა გადაუხადო Titeul Madgan sa organizația comitetului Steros Plianat Staus, Romulmas Tavisi, Daugalaviș Romit, Čuenes Ševzelit, Čuenes Pirveli, Magram Čuenes
24 საათიან რეჟიმში მუშაობდით და ის შედეგი მივიღეთ, რაც დღეს გვაქვს. Საზა, მე ძალიან მიხარია, რომ სპორტის გვერდით უკვე სხვადასხვა კომპანიები ჩდებიან. Რომელთა გარეშე მართლა ძალიან რთული არის, ხო, მე თუმცა ჩვენ 2015-ის კენ გვაქვს აქცენტი გაკეთებული. Და ამ ეტაპზეც ვიცი რომ გეხმარებოდნენ, ხარში გედგენ და ასე შემდეგ. Რა თქმა უნდა, მე მინდა განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო ჩვენი პლატინის სპონსორებს, რომელთა დახმარების გარეშე ჩვენ გაგვიჭირდებოდა ამ ტურნირის ჩატარება. ესენი არიან ჩვენ 2015 წლის სპონსორებიც, ესენი არიან პრივატ ბანკი, ნაბეღლავი, ეკოფუდი, ელიტ ელექტრონიკსი. Ჩვენ ყავდა ხალხი სტუდიაში, ხშირად ბატონ ალეკოსთან ერთად იყვნენ და ამის მარკეტინგულ გათვლებთან ერთად თან კავკასუს ონლაინ, ანუ ესენი ჩვენები მე არ გამოგჩეთ, მე არ დამაბრალო რომ შეგაცვეთ. აჰა, არა. Ხო და ძალიან კარგია რომ აი ეს დაიძრა, ასე ვთქვა, თან ეს ხდება მძლეოსნობაში, სადაც დიდი ხანი წვეტა ჰქონდა, სამწუხაროდ ჰქონდა პრობლემები და ეხლა ეს ყველაფერი აღმავლობის გზაზეა უკვე. Რა თქმა უნდა, საკმაოდ დიდი ხანი წვეტა იყო მძლეოსნობაში, მაგრამ ბოლო დროს იმ სწორი პოლიტიკის წყალობით მიზანმიმართულად ჩვენ მუშაობთ იმ კუთხით, რომ თუნდაც ის ფაქტი, რომ 2016 წელს ძლოსნობაში პირველად ევროპაში და აქედან გამომდინარე პირველად საქართველოში ჩატარდება ევროპის ჩემპიონატი ახალგაზრდებს შორის, რომელიც სულ რამოდენიმე ხნის წინ გადაწყდა და ჩვენ კონკურენტ საკმაოდ სერიოზულ კონკურენტს იტალიის ქვეყანას მოუგეთ და გადაწყდა რომ საქართველოში ჩატარებულიყო. ჩვენ ისეთ კონკურენტებს უგებთ თბილისში უკვე, ჩვენ გვერდ მეორე საფეხურზე ვიწერია ხოლმე, რომ ცოტა გეთახმები და მთლიანად ჩვენი გუნდისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ ტურნირის ჩატარება, იმიტომ რომ ყველა ჩვენთაგანმა ძალიან დიდი გამოცდილება მივიღეთ. ჩვენ გავითვალისწინებთ იმ ჩვენ დავშდებით ყველაფერს. ხო, იქნებოდა ახლა რაღაცა, რა თქმა უნდა, ბუნებრივია, მაგრამ კიდევ ერთხელ გეუბნებით, თვითონ მათგანის ჩვენ დელეგატების შეფასების დროს ხაზგაზმით იყო აღნიშნული ის, რომ ქვეყანას, რომელსაც არანაირი გამოცდილება არ აქვს და ესე დონეზე ატარებს, რომ ისინი საკმაოდ მაყოფილნი არიან შედეგით. გუნდი ახსენეთ ახლა, მოხალისეები არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი, იმიტომ რომ ახლა სადაც ხობთ, რომ ყველგან ვინახავს, როგორ მუშაობს ეს სტრუქტურა, მოდი ასე ვთქვათ. თავიდან პირველი გადაცემა როცა დავიწყეთ, მაშინ იყო ესეთი პესიმისტური რაღაც კითხვები, რომ მართლა ახლა რო ვინ მოვა და ახლა მოხალისე ქართველი ცოტა ზარმაცი ცოტა ეს ამბავი და ასე შემდეგ. როგორც ვიცით, ეკას და მზეოს მივმართავ ახლა, ეს ყველაფერი მე მგონი გენერალურ რეპეტიცია გავიარეთ ასე ვთქვა და როგორ ჩაიარა ამ ყველაფერმა. პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ ძალიან მაგარი გუნდი შეგროვდა, მაგრა დაგვეხმარა ყველა. ყავდა სხვადასხვა ის მიხედვით არჩეული ბავშვებიც განაწილებული ყავდა. ზოგი სპორტული კუთხით, ზოგი იყო მარკეტინგული კუთხით და ყველა იყო ისეთი მობილიზებული. თავიდან მქონდა თითო-თითო თქვა გუნდებზე უნდა ყოფილიყო თითო ატაშე, რომელიც დაგვეხმარებოდა გუნდს ცოტნა და ყველაფერი. Da, imediat didi, ca mohalisa, bistui sorvili, mohalisa, bistra, otri, zog, kwekana, otri, atașe, auda, zog, sami, atașe, auda. Spetiu, ca te se arăta, ce tu ești, tu vrei bistui, zupro confortul, ia, bă. Ești da, mă, te vreau, nu, ce tu ești alian mohulud, ne li, ho, ești edeki, raș edeki, zmogca, tu ton mohalisa, ta, sorvili, bistra, raudeno, bă, mi-mi to roce, picrobdit, ro, da, ho, bit, asormos, da, ti, mohalisa, tu ești. 300 მოხალისე იყო ჩართული. Და ის ფაქტი, რომ როგორც ვახსენე, რომ ჩვენ 2015 წელს ასევე მასპინძელი ქვეყანა ვართ და იცით, რომ სპორტის 9 სახეობაში ტარდება ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალი, სადაც 59 ქვეყნის. Ხო, ну ის უფრო ბევრად მასშტაბურია ხა და ბევრად მეტი ყურადღების სტუმარი სპორტსმენი გვეყოლება და მთლიანობაში ველოდები დაახლოებით 8000 სტუმარს. Ჩვენ 1500 ვოლონტიორის შეკრებას ფიქრობთ. Და ნუ ქონდა ბუნებრივია ის, რომ აი როგორ მოხდება შეგროვდება თუ არა. Მინდა გითხრათ, რომ დღეს დგომარეობით ერთი წლით ადრე უკვე დაახლოებით 1200 ვოლონტიორია ჩატარებული. Ეს თაობა ისეთია, ზაზა, სვანაერად მოაზროვნია უკვე. Ეს ტენდენცია ხა თუ ვინმე ვერ აღჩნევს, არ ვიცი, მაგრამ
sus cu taubat amuita. Aerodicit, enebis plovit, comunicații sunarit. E bătut unde au că orientați textmet el sădat, ormustat schracu, mi se dă acolo bit orientați cu tăsă am de sportmen sau de mțileos nobis. Acat sucuet, udat monatelor bismi ce bădat, mosule biroi cu nervolonti orebi tavi anti megobre bite isini. Ucuet rixi mi dă cuvânt cu inda dat nanobnero rogor ver mohti tami mași asero mi dă gitratru escalib deba es volonti orebi. Mitro, martla este samasti mohalisem, ai uzarmazari gamastele ba mi goda, zalian beuri kit hoi smeva, anu eretas trutmet, alza eretas tekstmet, alza da, me zalian mihariero, am baușebma, este mozardema studente, mog, gai jares, este etapi, da, mama valcels, ai gamastele bekneva, da, ucui ician tavisi poziția, ician tavisi funcția, nu zogmarat, tot gira, funcția, șiețul sam cu la persmagram, tavisi poziția, zogi transport și gadeaua, zogi cuebași. Zogi sportul imohali se ikneva, zogi se vatașe, da, factura tam za Eduard, cele osnobașe. Ahal tau bazul la paragot. Vicitru a saki princip și a zguduli arari. Toro, hoda tu ai, rata tendenția, rasa, ki halhi activ, osmai, supro. Anu ce am cauzat de tertmet, e tormet, e lizbau și biromelit sa-i italian mă dome boli. Da, sebe, odzida, ti-ți lizbau halisec, da, upro uprosiți mine hausme, atașe guntan mima grebuli, adamien romelic, ai cola per sa cate bea, atuanere de calax, cola per suhsni, da, gunde, targiman, funcția sa srule, da, da, se șemdec. Amitom, ghidat nu minda ori mogiț odot, rom, și mă guiert tet, ca dat ghidna bigi mă mau lisken, miret uzar mazari gamot stile, ba da, i avit centan. Nu se zice, beuri halke, da, kidem, am kidem, bobzan, tu kidem, că e obnevia, da, se ruga, tu ali sine. Da, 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 čempionatis skulistis, ga da des tavisi gamot stevi, davac erine teze ceri le... Ar gau gubrat, da se hlaga, da te mi zamenis. Imistis ro bolom da kopilu, nai čartule bi da naci li magali ta ca medicina studenta bi dhe sabari ben gamut stas, im to da srebo dan čempionat. Kargi ero ca uida instituta ga natlebi samistru mag da tvo baze, e stali an kargi, im to ro zami šo vina ganu tara bistu, zoga da tam tu tona baoše bistu, ca vaši mu naci li os. Sadi ho čendros, vartu za za, mohali se oba da. Televizor și tu mă ucraudi, trebuie să stau asta. Să rog, ești din argi șansia. Am tot obișnuit. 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 Voluntarul bat, na voluntarul bine, răgurs așa tip ne, da, e cu ei când știți albat, hertertim nici nu l-au ani, emit oro, oi lasem tavari, ce tu sări, să zic că doar pe chartul bat, tot dați iz pacte iro, așa că zda tavu bat, hertme de torme de iți lez bău șoapi, uke, gazre bulat modian, ara vin mes davale bit, ara vin mes. Și vreau să le pun câteva zeumne în arta cu ideea. Ei emit oro, iki po, își tii, își roai. Își creșe iar iar. Oi la departament, conda tavi da bolum de gazereli tavi si schema, cien bolum de conda chestul. Tu saidan იწყებოდა ჩვენი ფუნქციები და ჩვენ გარდა იმისა სისტემატურად ჩამოდიოდნენ და დამკვირვებლები და გამოწვევდნენ თუ რა ეტაპზე როგორ ვემზადებოდით ტურნირის ჩასატარებლად და იმ მოთხოვნებს რა თქმა უნდა რაც მათ ჰქონდათ ევროპელ დელეგატებს ჩვენ ჩვენი მხრიდან დავორთეთ ქართული მენტალიტეტი ჩვენი სტუმართ მოყვარეობა და აქედან გამომდინარე უკვე დახვედრის დროს ჩვენ შეუქმნით ისეთი კომფორტებული გარემო რომ ჩამოსულ სტუმრებს კარგად ეგრძნოთ თავი ცალკე გასასვლელი და ეს და ხოლო შემდეგ უკვე რასაც გულისხმობ ქალაქის მიუხედავად იმისა რომ ესეთი შეზღუდული გრაფიკი ჰქონდა ხო ჩვენ მაქსიმალურად შევეცადეთ რომ ისეთი ტურები გაგვეკეთებინა რომ გაგვეცნოთ ჩვენი კულტურა რა ტრადიციების მატარებელი ხალხი ვართ თუნდაც ის ფაქტი რომ ჩვენ სოფლიოს ვაჩუქეთ ისეთი ლეგენდარული სპორტსმენი როგორც ვიქტორ სანეევია ჩვენ ამბიციები გვაქვს იმის რომ ჩვენ შეგვნით ყველაფერს ისე გავაკეთებს და ამისთვის არ დავზოგავთ თავს, იმიტომ რომ ჩვენ გვიყვარს ჩვენი ქვეყანა, ჩვენ ვიცით რომ თითოეული ჩვენთაგანი თუ რაღაც პატარა დეტალს შეიტანს წვრილს, ჩვენი შვილებისთვის კეთდება ეს ყველაფერი, რომ ჩვენი შვილები იგივე შედეგს დადებენ, უკეთეს მომავალს აშენებენ და ჩვენ ყველა პირობას ვქმნით ძლიოსნობაში. თან იცით მოგეხსენებათ, რომ ძლიოსნობას ყველა დაარეძახიან სპორტის დედოფალს და ძლიოსნობა
საბაზისო ელემენტია ყველა სპორტისტვის, ხო? იმიტომ რომ სირბილი ყველა ჭირდება, ფეხბურთი იქნება, რაგბი იქნება. თუ კალათბურთისთვის, აქედან გამომდინარე ფართოვდება მასშტაბები, სურვილები სულ უფრო მეტია, აი ესეთი ტურნირები, ესეთი ჩემპიონატები ხელს უწყობს მსოფლიოს პოპულარიზაციას და ეგ ნებისმიერ სახეობას შეეახონ, თქვა, რა მორაგბები გადიან სოფლიო თასზე. Are bumi. Eha, bolotele și suari, sau pleotaze, sau bumi, ar fi. Pe urmă, ce tamaș mă uigăt, ruele metici teba. Se o să vă știți secne. Taurior, mere, mama lui Stuis, es muhti. Ar da i cargo sta, ore, sunt meci mere, gag zelde, sunt gag zelde, sunt gag zelde, muhti. Ravi, infrastructura ta cuciro, principiul și hoda perite, stric și eco, ac din eco, ca te bulu, ac ar nu erge, tu stișani, era ce heba, tu ești sportul și de games, ce ne hla, trei să aravart, europei campionul, bistuis, la medle, bistuis, zat, un sam izdros, moa, alba, tam de rulat, მეორე ადგილებზე კი პროსტი და ისლანდია გავიდნენ, მათ მოიპოვეს მეორე ლიგის საგზური და მაინც როგორ შევაფასებდი ჩვენების გამოსვლას. ნახეთ ჩვენი სპორტსმენების ემოციები, მათთვის უკვე აქ მონაწილეობა იყო გარკვეული სტიმული და უკეთად შეიძლებოდა ეს ყოველთვის ჩება სპორტსმენს უკვე ფინიშის შემდეგ. კი, თქმა უნდა უკეთად შეიძლებოდა, თუმცა ცით ისეთი პერიოდიც არის, როდესაც ამხელა სტაგნაციის შემდეგ ესე ერთბაშად ძალიან ძნელია შედეგის მიღება. თუმცა ყველა ჩვენი სპორტსმენი თანდათან აუჯობესებს თავის პირად შედეგებს. ეს არის მნიშვნელოვანი. Ჩვენი ბავშვები, ჩვენი პატარები, თაობა, რომლებიც სულ ახლა ხარ მოსკოვის ღიაჩენო ოქროს მედლები მოიპოვეს, ეს ის ბავშვები არიან. ძალიან მოულოდნელი იყო ესე. რა თქმა უნდა, ეს არ მოგატყოთ. საკმაოდ სერიოზული 4 ოქროს და ასე შემდეგ გამოდადავენ წარმოდგენილები და თან ის ბავშვები არიან, რომლებსაც უწევთ გამოსვლა 2015-ში. აქედან გამომდინარე, ჩვენ იმედი გვაქვს რო ჩვენი სპორტსმენები სერიოზულ შედეგებს დადებენ და ამ ეტაპზე თავარეთ თქვენ არ გაჩერდეთ. ჩვენ არ ჩერდეთ, ჩვენ არ ჩერდეთ. საერთოდ თავარი. კარგი. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მომწანებისთვის. ჩვენ კიდევ არაერთხელ შეხვდებით ერთმანეთს, ძალიან საკმაოდ ბევრი დროა თბილისი 2015-ის დაწყებამდე, მანამდე კიდევ გვაქვს ეტაპები გასავლელი, ჩვენ კიდევ ალბათ არაერთხელ შეხვდებით, წარმატებებს გისურვებთ, უფრო მეტ მოხალისეს და მძლეოსანთა წარმატებებს. დიდი მადლობა. ჩვენ გადაცემის მეორე ნაწილში კი რაგბის შესახებ ვისაუბრებთ. თბილისის თასი დასრულდა და ბატონი გიანი ჟარაძე იქნება ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილის სტუმარი. Ამი კლავ ეთერშია და როგორც შეგვიყვირდით მეორე ნაწილში რაგბის შესახებ ვისაუბრებთ. თბილისის თასის 2014 წლის გათამაშება დასრულდა. რა თქმა უნდა, საორგანიზაციო კუთხით აქაც არანაირი პრობლემა არ იყო, ჩვენ მეტი ქსურდა ჩვენი გუნდისთვის, მაგრამ ამ ყველაფერზე ვისაუბრებთ მოკლედ ჩვენ სტუმართან, ბატონ გიანი ჟარაძესთან ერთად. სწორედ იგია ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი. ჯერ ნახოთ მოდით რეპორტაჟი, რომელიც ჩვენ მომზადეთ და ბატონ გიასთან სხვა საინტერესო საკითხებზეც ვისაუბრებთ. Თბილისის თასის პირველ ტურში საქართველოს ნაკრებმა ესპანეთი დაამარცხა, თუმცა მწვრთნელთა შტაბი თამაშის ხარისხით უკმაყოფილო დარჩა. პირველ ტაიმში ბორჯღალოსნები უპირატესობას ფლობდნენ, მეორე ნახევარი კი რადიკალურად განსხვავებული სცენარი წარიმართა. ქართველმა მორაგბეებმა უამრავი შეცდომა დაუშვეს. Საბოლოოდ მასპინძლებმა 23-13 დაამარცხეს მოწინააღმდეგე. თამაშის ხარისხით მარტო მეკია, რომ მთელი გუნდი საშინლად უკმაყოფილოა და საფინალო სასტუმრისთანავე ეს ყველამ ერთხმად აღნიშნა. არ შეიძლება სარეიტინგო მატჩში თუნდაც ერთი წუთით მოდუნება. მეორე ნახევარი კატასტროფა იყო. ჩვენ ამბიჭებს უნდა დავეყნოთ არა მხოლოდ ახლა, არამედ 2015 წლის მსოფლიო თასზეც. ეს ტურნირი სწორედ სათამაშო ხარისხის გაუმჯობესებას ემსახურება და ამ მოკლე დროში ხარვეზების აღმოფხვრას ვეცდებით. ჩვენ ამ ტურნირზე თამაში არ დაგვიმსახურებია, უბრალოდ აერბიმ და საქართველოს რაგბის კავშირმა მოგვიწვია და კარგი შედეგი უნდა ვაჩვენოთ. რათა მსგავსი პატივი მომავალშიც დავიმსახუროთ. ჩვენ ახალ გუნდს ვაშინებთ და პირველი თამაში ძალიან კარგად ჩავატარეთ. კარგად ვიცავდით თავს და რამდენჯერმე შეტევაშიც წარმატებით ვითამაშეთ. საბოლოოდ ჩვენი შეცდომების გამო ლელოები გავუშვით, მიუხედავად ამისა მე ვამაყობ ჩემი გუნდით და კმაყოფილი ვარ დღევანდელი თამაშით. პირველი ტურის მეორე შეხვედრაში არგენტინის იაგუარები და იტალიის ანაკრები შეხვდნენ. წაგებული პირველი ტაიმის 9-10 შემდეგ არგენტინელებმა თამაში გარკვეული კორექტივები შეიტანეს. მეორე ნახევარში იაგუარები დომინირებდნენ. შედეგად 45-20 სამხრეთ ამერიკელების სასარგებლოდ. ნათამაშების მეორე ტურში ერთმანეთს ფავორიტები დაუპირისპირდნენ.
პირველი ტურის მსგავსად საქართველოს ნაკრებმა მეორე ტაიმში არ დამაჯერებლა დიასპარეზა. Მას მიძლებმა მეორე ნახევარში მხოლოდ 3 ქულა აიღეს. Argentinam ki pirveli taimi minimaluri sxvaobit datmo. Gadamtsqveti upiratesoba ki samkhret amerikelebma meore nakhevarshi moipoves. Sakartvelos nakrebi 10 burtis sxvaobit 16-26 damartsqda. Matchis mitsrul stadionze shekrebilma Gulshematkivarma gunduri chkhubi tsikhila. Tavarma msajma moedindan Georgi Mchadlishvili da Pakundo Voshi gaadzeva. Metokhis gatvalistinebit izulebulni gaukhtit satamasho stili shegvetsvala. Es matchi finalist olpasi iqo. Shedegze tamashi varchiet da bednieri var mizans rom miwaghtziet. Orive shekhvedris pirveli taimi davtmet, magram shesvenebaze chveni shetsdomebi gavaanalizet, rats tavaria stori dasqnebi gavaketet. Arpikrpom dges bevrat uket vitamashet vidre espanettan. Tehnikuri tsuni naklebat gonda, magram მხოლოდ პირველ ტაიმში 10 ჯერ დავჯარიმდი. ამდენი ჯარიმა მთელი 6 თვის განმავლობაში არ მოგვიგროვებია. დღეს კი დისციპლინაში მოვიკოჭლებდით. რა საქართველოს ნაკრები ჩავებარე, სულ დისციპლინაზე მოგსაუბარი, მაგრამ მაინც არაფერი გამოდის. Ჩვენ თავად გავერთულეთ საქმე, თორემ ამ თამაშს აუცილებლად მოვიგებთ. მეორე ტურის მეორე შეხვედრაში იტალიამ ესპანეთი 37-0 დაამარცხა. ხუთი ლელო გაუტანა და პრემიალური ქულაც ჩაიწერა. Მეორე ტურის შემდეგ არგენტინელი იაგუარები 9 ქულით ლიდერობდნენ სატურნირო ცხრილს. მეორე მესამე ადგილებს კი 5 და 4 ქულით იტალიისა და საქართველოს ნაკრებები ინაწილებდნენ. დასამაშების ბოლო გადამწყვეტ მესამე ტურში საქართველოს მორაგბეთა ნაკრები იტალიას დაუპირისპირდა. შეხვედრა ბორჯღალოსნების სრული სათამაშო და ტერიტორიული უპირატესობით წარიმართა. ქართველმა მორაგბეებმა მთავარი მწვრთნელის მილტონ ჰეიგის მითითებები ზედმიწევნით ზუსტად შეასრულეს. უპირატესობა მოიპოვეს შერკინებაში და საბოლოოდ მეტოქე 34-10 დაამარცხეს. Tamashis kharisqit gundis disiplinita da rasakvirvelia shedegit qmaqopili var metokes minimaluri shansits ar dautovet pirlo da meore shekhvedrashi gansakutrebit tsudat meore nakhvarshi vitamashet ratsats ver vitqvi dghevandel shekhvedraze tlianobashi turniri chventvis naqopieri gamodga sakartvelos nakrebma saragbo gaqvetili chagvitara metokem artserti shetsnoma ar guapatia shedegit tsavsebit logikuria rats shekheba საკუთარი გუნდის თამაშით მთლიანობაში კმაყოფილი ვარ. ჩვენ სათანადო გამოცდილება შევიძინეთ. თბილისის თასის 2014 წლის გათამაშება კი საბოლოოდ ფავორიტმა არგენტინის იაგუარებმა მოიგეს. სამხრეთ ამერიკელებმა ბოლო ტურში პრობლემების გარეშე ესპანეთი 47-7 დაამარცხეს. Tane საინტერესო იყო ეს ტურნირი ჩვენი გაცემის სტუმარი კიდევ ერთხელ წარმოგიდგენ საქართველოს რაგბის კავშირის პრეზიდენტი გიანი ჟარაძე გახლავთ. გია, დიდი მადლობა მიუხედავთ იმისა, რომ უძილობ ზანდებით დღეს ჩამოხვედით ფაქტობრივად თბილისში. დიდი მადლობა, რომ როგორც ყოველთვის გამოეხმაურეთ ჩვენს წინადადებას და მოვზანდით. Მე და ინტერესი ძალიან დიდია ყოველთვის რაგბის გარშემო. Კონკრეტულად ეს ტურნირი რო შევაფასოთ, რა მიზანი აქვს ხოლმე ზოგადად ესეთ ტურნირებს მოდით, ესეც რო ახსნათ და თვითონ თამაშიც ახლა არგენტინასთან უყურეთ და რა ვიცი, ბევრს გონია და მეც მათ შორის, რომ შეგვეძლო მოგვეგო მართლაც ეს თამაში, რომ ყოფილიყო რაღაც დასარანი შეცდომები, როგორც ჩვენი, ასევე არბიტრის მხრიდანაც ალბათ. Დიდი მადლობა მოწვევისთვის, ჩემთვის ყოველთვის პატივია და დიდი სიამოვნებით ვიღებ მონაწილეობას თქვენთან გადაცემაში. Რა შეეხება ტურნირს ზოგადად, ნუ ახლა მიზანი გასაკვირია ტურნირის მოგება იყო, მაგრამ იმავდროულად ივნისი ჩვენთვის არის განვითარების თვე, საერთოდ ზოგადად ითვლება, რომ ივნისი მსოფლიოს ყველა ნაკრები გუნდი იყენებს ივნის იმისთვის, რომ გამოცადოს ბევრი ახალგაზრდა მოთამაშე, ანის მოთამაშები, ვისაც არ ეძლეოდა საშუალება, რომ ეთამაშათ ეროვნულ ნაკრებში. ამ თვალსაზრისით ვფიქრობ, რომ ძალიან სასარგებლო და კარგი ტურნირი გამოვიდა. მართალია ბოლო ორ თამაშზე არ ვიყავი თბილისში, მაგრამ ცხადია ინტერნეტით უყურე თამაშს, ორივე თამაშს, შემდეგ ვისაუბრებ ცნელებთან. დასანანი იყო, დასანანი, იმიტომ რომ არგენტინასთან თავისუფლად შეიძლებოდა მოგება, რომ არა განსაკუთრებით პირველ ხაზში მიღებული ამდენი ჯარიმა, საჯების შეცდომა ძალიან სერიოზული, რომელმაც პირდაპირ იქონია უკვე მერამდენე ძე გავლენა შედეგზე. იმდენად რომ მერე ბოდიშიც სამყაროში არ იყო, მაგრამ რაღაზრია რა ბოდიშიც მოხდეს. Ფიქრობ, რომ უნდა მოგვეგო და მაინც ჩვენი ბრალია, რომ ვერ მოგვიგეთ, რომ ვერ მოვიგეთ. ძალიან მნიშვნელოვანი იყო იმ თვალსაზრისით, რომ
n-am duit la teatru din eba, am spus în gamartla, vize și ele, am omavat și... Ho, e sari selecția, udaot, vize arasod de sagarda uzahebe, n-a grepsi, picropro mesete bici unen. Sam suharot, imat șoris, vins gamoidzahes, peuri verčamovida, zogi arčamovida, e ha, armin amazila paragi. Magram, nu vin si ho, oșent ho, și udaot, ibzoles, bice, ma, tavi dades. Da, me zogada toarc maul. Eu am văzut că tu dat gazgherda, e ca tu când ganda, atora, ho gactu pe iradi, ho gactu homsul, e tu când pe iradi, contacte. Rogur rato și elebaro, muragbe, rogur și arca mu vides, arca mu vides. Tumca, mi se zebi, se hroca sapatul i-o, atko unde, ce ulebri od gani hileba. Marari, e zgani hileba, da, zanien, se ti, kagebi te ideba. Ce ulebri od gani hileba, ho, atko unde. Magram, e picroprum, Eronul nacrebis mai suris morgeba, aris colas didi pativida, nu? Echa medzalian e retor, adamian zeia la paragi. Asta e bine. Asta e bine. Meoret, ma taharda uzahebe. Hvara, mi-e vetkatrovici, ragbis samharoși, ar se bulit gomareuba, ar ceamovide nacrebi, am asemta, sami suprema, suermice. Am tot crema, merere, rodi se cin gachimedi, concretul, motamașebis, da, ver, ver. Ceamu caus, vercrep, im șemat din loba, se romele zgine, mere izule bulihare, zebo, italian dit sigme epșida, nu s-a înțuharut, cu el avea martir. Am bagram să vedem rodul resurs sigoac. Asta cu roli. Am ucis la Halgaz, da, mutamașe, tamașe, da, mihare, lașe, mala gura, da, mutamașe, cargat. Magat, sramet, li smuraz, Gheorga, da, mutamașe, am șuieni, urat, le luda, da, bolu tamașe, sweba, pe urma, bice, ma. Ei, dar zocragat se tu se bine vetrobot, echamet, Eset zgamut stileba, eset sabolo jamshi, pluze mușeau, simitom rom, nu e ca titonac, și unii raticiam, vice mara gamu uidat, rar gamu uidat, ma gram galme urde bida, vitru, cu ela peiro, și eu ajam, da de biti, da uar copiti, tulirom, zalian, argit urgeseti, ide verthel, tardga, sagatul, zragbis, kaushi, robos, kaushi, romase, ce ule, umagles donis. Turnirelis, chatareba da, nu. Ez baton gea șoule vreme abovia ucue. Ho. Zalian cu autilema dat-o ez gundeba, cuecana. Picroprom, una autileblat cirdeba ez turniri da, imedia, mesame gerze, garda imamuțane bisarat, ganuitareba seheba, selecția zda se șemdec, ce înstavar amuțana, sratsari, o, scaudi ortinator, movigot. Mesame gerze, Tbilisi stas da autoret Tbilisi. Sva ce ori, Argentinis nacrebis management iqo miçoveli eventxoshi, Argentinis tamashe da ik ragats visaobret, ratkoma unda, ragdzis da martla zalian kmaqopilebi iqen, amas me vadasture pirad saubari mkonda matan, sva ce ori zalian kargi khalkhi iqo. Zalian. Moragvebi ar movidnen, itoro tamashi konda da ik tsuneba bevria. Pegurtis qurebis dros da amito ar movidnen. Iqo bevri sainteresu magalitat qela gundi tsavqonet duishi. Dih. Gairom, Gagetamis, organizeba, când a dat suene visașualeba, Kalak izgațlim visașualeba. Da, dar da, hoho, că mi-am gândit. Adaptarea vis perioadei gaiare, tu care o ceam ochodit, Horvatia și. Ragat, sulebe bia, sarac vă sunt caroși. Da, tu ce gândești, am azi strogit, ha, dori si. Ibaton, si am un nebit, cahtit splici, meda ganui tare vișgup, schem zone, el baton, Gheorghe Ciuburidze, Iho, ce în Europol, Federației, Generalului Asamblea, sadat, teli rigi, umișnul, sagit, trebuie gadat, gudan, erzot, fira aeri, agarar se bops, robot se geti. Da, ce în Europol, Federația, sami eridan, cuia, Association Rugby Europe, ont, set, hmareba și ikneba, Rugby Europe. Rugby Europa. Rugby Europa. Am usat cu data scargia, și eu am spus, marketingul a tot spus. Dar aici, sleba, tu tot zogadat. Zalian, beuri, am șeit sleba.
ძალიან ცხარე დებატები იყო, მაგრამ თქვენ თქვენი წანადოები შედიხართ, რა თქმა უნდა. როგორც ყოველთვის, ნუ თან მე ვიცე-პრეზიდენტიცა ვარ. თან ჩვენ უკვე და ცოტა მეტი ხმაურიანი სიტყვაც გვაქვს. ნუ ესეთი ძალიან ესე სერიოზული მსჯელობა იყო რეორგანიზაციაზე მთლიანად ამ ორგანიზაციის. Მათ შორის სტრუქტურული მეც ვარ მომხრე რომ ხა 10 ვიცე-პრეზიდენტიდან შემცირდეს 3-მდე, შეიცვალოს აბსოლუტურად დირექტორთა საბჭოში მოხვედრის წესი და ასე შემდეგ. ანუ ეს ორგანიზაცია უნდა გახდეს ქმედითი. ხო, ანუ ქმედითი. კონკრეტული რაღაც კონკრეტული აკეთდეს კარგი. ძალიან კარგია რომ ხდება დაახლოება 6 ერის და ევროპული ფედერაციის. ძალიან სწრაფი საქართველო. ძალიან სწრაფი ტემპებით და ჩვენი პრეზიდენტი, ახალი პრეზიდენტი ოქტავიან ურარიო ძალიან სერიოზულად მუშაობს ამ თემებზე. Da, ვფიქრობ, რომ ბევრი რამ ვერ გადაწყდა და გადაიდო ეს ყველაფერი პარიზის შეხვედრამდე, ნოემბერში ან დეკემბრის დასაწყისში, სადაც ვფიქრობ ძალიან ბევრი ცვლილება იქნება გაჟღერებული. Დრო არის მანამდეც გაანალიზების იმ წინადადებებს, რაც შესულია თქო. Ხო, იქ მიდის ხო გესმით ახლა. Ხო, ეხა ესეც ხარ არ უარ გაკეთებ. Რეგრადებს შორის საკმაოდ დაძაბული სიტუაცია, გადაჯგუფება, უამრავი კულუარული მუშაობა და ასე შემდეგ, მაგრამ ვფიქრობ, რომ ევროპული ფედერაცია აშკარად რეფორმების გზას დაადგა, მადლობა ღმერთს და იმედია რომ ყველასთვის და მათ შორის საქართველოსთვისაც დიდი სარგებელი. ხო, მე ვთვლი რომ ეხა ცოტა მიკერძებული შენება ვიყო, მაგრამ მე ვთვლი რომ რაღაც ბოლო წლებში ჩვენმა წარმატებებმაც განაპირობა რაღაცეების გადასინჯვა იქ ალბათ. მათ შორის. მათ შორის, ხო, ესე მოგზოლებულა დავამთავროთ ამ თემაზე საუბარი და ბოლოს რაც მინდა გითხრათ, 2000 მოპოტია კიდე ერთი ძალიან მნიშვნელოვანი თემა განიხილებოდა. Რომელიც ეხება ევროპულ საკლუბო ტურნირებს. Აქაც ცვლილებებია. Ანუ დარჩა ჰაინეკენის თასი, როგორც უმაღლესი დონის საკლუბო ტურნირი, შემდეგ ჩელენჯ კაპი და აი ჩელენჯ კაპში მოხვედრის საშუალება გაგვიჩნდა ჩვენ. კლუბებს. კლუბებს. Ანუ ჩემპიონ გუნდზე ლაპარაკი, თქვა თუ რეიტინგებით არის. არ არის, ეგ არის ქვეყანაზე დამოკიდებული და კავშირზე. Საკვალიფიკაციო ტურნირი უნდა ჩატარდეს. Საბოლოო ჯერეს იმედია რომ ამ კვირის ბოლომდე უკვე საბოლოოდ ოფიციალურად მივიღებთ გადაწყვეტილებას ამის თაობაზე, მაგრამ შემიძლია ვთქვა რომ იქნება საკვალიფიკაციო თამაშები ორი იტალიური კლუბი, საქართველო, რუმინეთი, რუსეთი და პორტუგალია. აი მაგას გეკითხებით, ანუ საქართველოდან ვინ იქნება რაგბის კავშირი წყვეტს და არა ვთქვა ადგილების ან ქალაქის ან რეგიონის ნაკრები. ჩვენს ვარიანტში ცხადია ეს იქნება ნაკრები, იმიტომ რომ სამწუხაროდ არც ერთ ჩვენ კლუბს არ გააჩნია ფინანსური და სხვა ტიპის რესურსები საიმისოდ, რომ ამ უმნიშვნელოვანეს ტურნირში. თორე ესე ჩემპიონობა რა კარგი სტიმული იქნებოდა მაგ შემთხვევაში, კიდევ უფრო დამატებითი ალბათ. ძალიან დიდი სტიმულია, იმიტომ რომ ბუნებრივად ჩემპიონი გუნდიდან მეტი მოთამაშე მოხდება, ხო, ნაკრებში ეს ლოგიკურია. Ჩვენ ნუ ამ წუთისთვის ესეა და მე ვნახოთ, უნდა ვითამაშოთ ორი თამაში პორტუგალიის რაღაც გუნდთან ან რეგიონების ნაკრებთან, თუმცა პორტუგალია დიდი ალბათობით ვარ სიტყვის ამას და შემდეგ იტალიურ კლუბთან მოგებული გადის პირდაპირ ჩელენჯ კაპზე, თუ ეს ყველაფერი თუ განხორციელდა ასე დამტკიცდა და ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება რომ ვიღებთ ამაში მონაწილეობას, მაშინ მოხდებით ისეთ კლუბებთან, როგორიც არის Cardiff Blues, London Irish და Grenoble, ну, გესმით რაზეა. ძალიან კარგი. მაგრამ ამას ძალიან ბევრი სირთულე ახლავსთან. ძალიან ბევრი სირთულე, უამრავი დამეჯერეთ, რა, იმდენად ბევრი რომ აი დღეს უკვე მთელი დღეა ვზივარ და ვფჭობთ რა გავაკეთოთ, იმიტომ რომ საკრეტარიუმები შეიცვლება ფინანსთან არის დაკავშირებული. Ჯერ თვითონ მონაწილეობასთან დაკავშირებული ძალიან ბევრი პრობლემა, ფინანსური, საორგანიზაციო, ჩემპიონატი გადასაკეთებელია. Ეს არ არის ყველაფერი ადვილი და მე რამდენად ავარდ მზად ყველანი ერთად გულშემატკივრები, თავრობა, სპონსორები, რომ ჩვენ ისეთ გუნდებთან მოგვიწევს თამაში, რომელთა ბიუჯეტი მრავალჯერ აღემატება რაგბის კავშირის ბიუჯეტს. Da, თავმოყრილი არიან სოფლიო დონის მოთამაშეები. Ანუ ჩვენ დავიწყებთ წაგებას. გასაგებია, ეგ შეგვიძლია მიჩული არა ვარ თან წაგებას, მე რეგ რაღაცა ხო, გასა მესმის ჯაჭური რეაქცია რაღაცა ამიტომ მაგრამ ერთ ხარეს არის პრობლემები, სერიოზული პრობლემები, მეორე ხარეს არის პროგრესი. რეალობა. რეალობა. ჩვენ ამაზე ვოცნებობდით.
ჩვენ ეს გვინდა, ეს მოუტან საბოლოო ჯამში სიკეთეს, აი ხა უნდა დავსხედოთ და ვიფიქროთ როგორ მოვარგოთ ამ რეალობას ეს ყველა. ბატონო, ეხლა თუ ამაზე უცხოებოდით, ეს გვინდოდა და ეხლა ეს ახლოა და რაღაცის გამო არ გამოვიდეს, ეგ მე მგონი არ გამოვა. Რა ვიცი, მე ესე ამის ვჯერა. Ну, რადგან მთავრობაც ახსენეთ ირაკლი ღარიბაშვილის განცხადება ადმინისტრაციაში ერთობლივი, რა თქმა უნდა, ასაუბრები გეკრებოდათ 11-ში, 2017-ში, 20-მდელთან მსოფლიო ჩემპიონატის მასპინძლობა საქართველოში. Ეს ეხლა ისევე ჟღერს, როგორც თქვათ, რა ვიცი, სუპერტასი იქნება თბილისში და რა ვიცი, რა ჯეროდა თქვათ. მსოფლიო ჩემპიონატი ეს უკვე ისე ჟღერს, რომ რა ვიცი, კოლოსალური პასუხისგებლობაა. Da, pesimistele ხა ბევრი იქნებიან, რა თქმა უნდა, მაგრამ რამდენად რეალურად მიგაჩნიათ, რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ეს ყველაფერი განხორციელდეს. Აქ უკვე იქნებს, ხა მე არც დავსვამ ბანალურ კითხვებს, სტადიონები, სტასტუმროები, ინფრასტრუქტურა, ну, ასე შემდეგ. კი ბატონო, ну, ჯერ დავიწყოთ იმით, რომ ამ წლების განმავლობაში ბევრს, ბევრი რამის არ ჯეროდა, მაგრამ გავაკეთეთ. კი. თქვენ იცით, რომ ჩვენ არასოდეს არ ყიდეთ ხელს ისეთ რამეს, ისი გაკეთების იმედიც არ გვაქვს. ესია. Ეს ხადია, ეს იდეა გუშინ არ დაბადებულა, დიდხანს ფიქრობდით ამაზე. Ვიმუშავეთ აირბისთან, ვიმუშავეთ თავრობასთან, ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა სპორტის მინისტრს, ბატონ ლეონ ტიფიანს და მის მოადგილეს აკაკი ლოდიას, ძალიან ბევრი ვიმუშავეთ ამ თემაზე და საბოლოო ჯამში წარუზდექით მინისტრთა კაბინეტის წინაშე პრეზენტაციით, რომელიც ორად იყო გაყოფილი, ერთი პირველი ეხებოდა იმას, რომ ქვეყანამ არ უნდა გაუშვას შანსი და 2015 წელს ინგლისში გასამართ მსოფლიო ჩემპიონატზე ქვეყანა უნდა წარსდგეს. რა თქმა უნდა, ეს არის უნიკალური საშუალება. რაგბის მსოფლიო ჩემპიონატი ეს არის მესამე მოვლენა სპორტულ სამყაროში ოლიმპიადის და ფეხბურთის მსოფლიო ჩემპიონატის შემდეგ. ტელეაუდიტორია ყავს 6 მილიარდამდე, წარმოიდგინეთ. ინგლისი არის თანამედროვე ცივილიზაციის ერთ-ერთი ცენტრი, მსოფლიო მასშტაბის ექსპო. Და ერთიც ჩვენ ამ 20-მდელებისთვისაც და უკვე ამ პროექტისთვისაც ესეთი სლოგანი მოვიფიქრეთ: საქართველო ღვინის სამშობლო, სადაც რაგბის თამაშობ. Ეს ორი ისეთ ფასეულობა, რომელიც ებმევა ერთმანეთს, ადვილადაც გასატანია, უფრო გასატანია ადვილად. მე ინგლისი, ლონდონი კონკრეტულად არის ღვინის დაგემოვნების, ვაინ ტესტინგის ერთ-ერთი ლიდერი ქალაქი, მოდის შემქმნელი. ახალ ბაზრებს ვეძებთ, ხა რომელ ბაზრებზე არ გვინდა ვიყოთ მიკერებული, გასაგებია. ვიცით. ვიცით. სადაც გვინდა ვიყოთ, ეგეც ვიცით. სადაც გვინდა ვიყოთ, ესეც ვიცით და ყველაზე კარგი შანსი. Ანუ ჩვენ შეგვიძლია გავიტანოთ, წარმოაჩინოთ ჩვენი კულტურა, ჩვენი ღვინო, ჩვენი სხვა სფეროები, ასე რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. დავანებო თავი იმას, რომ უამრავი პოლიტიკური კონტაქტი შეიძლება შეესდგეს, ბიზნეს კონტაქტი და ქვეყანამ ძალიან სერიოზული სარგებელი ნახოს. Ეს მოიწონა მთავრობამ და შემდეგ იყო ეს 20-მდელების მსოფლიო ჩემპიონატი. აბსოლუტურად რეალურია ამ მსოფლიო ჩემპიონატის ჩატარება ჩვენთან. კეთილგანწყობა აირბის არის, ერთ მაგალითს გეტყვით. მოვიდა ოფიციალური წერილი პროცედურაზე, როგორ უნდა მივიღოთ მონაწილეობა ამაში. Ну, ერთი იყო 24 ივნისამდე იყო განაცხადი გასაკეთებელი. Და საბოლოო გადაწყვეტილებას აირბის საბჭო იღებდა 15 წლის მაისში. იქვე დაწერეს, რომ თუ საქართველო მიიღებს მონაწილეობას ამ ტენდერში, ჩვენ კარგად გვესმის, რომ მათ ექნებათ ინფრასტრუქტურული პრობლემები გადასაწყვეტ. ამიტომ აირბი არის ზუსტად, რომ გადაწყვეტილების მიღება გადმოიტანოს 14 წლის ნოემბერში. Ну, ჩანს, ხო, აქედან მე ფაქტის წინაშე რო არ დადგე, თქვა ძალიან სერიოზული კეთილგანწყობა, ამაზე რომ ფიქრობენ, ჩვენ ხელი შეგვიწყო. ძირითადი პრობლემა იქნება ინფრასტრუქტურა. ყველაფერს დაანჩეს გავწუდები ჩვენივრად, სასტუმროებიც არის საკმარისი და ნუ ახლა ვიცით ჩვენ ესეთი დონის ტურნირების ორგანიზება და დამერწმუნებთ. თან გესტჰაუსებს ბევრს უკარგს გააკეთებ და არ არის ახლა ისეთი პრეტენზიული ხალხი ვის ჩამოდის, რომ გინდა თუ არა უამრავი 1000 კლავიანი სასტუმრო ქონდეს. კარგი ნორმალური გესტჰაუსები პრეტენზიულები არიან პირიქით, მინდა გითხრათ სამწუხაროდ, ძალიან პრეტენზიულები, იმიტომ მიჩეული არიან კარგ ცხოვრებას ეს ელიტარული გუნდები და სოფლიო საუკეთესო 12 გუნდია, წარმოიდგინეთ. არ არის პრობლემა სასტუმროებიც გუნდებზე არ არის გულშემატკივრებზე. ხო, გულშემატკივრებზე ცალკე ვიტყვი.
Anu, ეს problema arari, ისრომ ჩვენ tu mokce sami საშუალება ჩავატარებთ საუკეთესო სოფლიო ჩემპიონატს არსებობის ისტორიაში ამის გარანტიას გაძლევთ. Infrastructura are ძალიან სერიოზული პრობლემა და ამაზე ნაფიქრია და ფიქრობთ რომ საორდიშო მოედნები სხვა ტიპის ინფრასტრუქტურა აშენდება დარჩება ქვეყანას ეს არის დიდი აქტივი ანუ რასარგებელს მოუტანს გარდა ზოგადი პოპულარიზაციისა ქვეყნის ხო ნუ აი გვახსენე მაგალითად თქვენ ისეთ ჩემზე კარგად რამდენი პტსი არის ქვეყანაში ჩვენთან საერთოდ საქართველოში ძალიან ცოტა ბილათ რომ ვთქვა ხო აი ამიტომ უნდა ვიყიდოთ ეს პტსები რომელიც მოემსახურება რამდენიმე უნდა წავიდეთ ამ ხარჯზე ესეც დარჩება ქვეყანას და მოემსახურება სპორტსაც და სხვა ტიპის ღონისძიებებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ რაც შეეხება ტურისტებს სუ კითხულობ მე რომ რამდენი როგორც ვიმუშავებთ იმდენი ჩამოვა რა თქმა უნდა მანამდე რა მოხდება კიდე ქვეყანაში და ასე შემდეგ ყველაფერი კარგად იქნება დარწმუნებული ვარ 27-ში ყველაფერი კარგად იქნება რაც ყველას ველოდები და უნიშნელოვანესი არის ქვეყნისთვის. Იმედია მშვიდობა იქნება და ჩვენ გვაქვს გეგმა როგორ უნდა მოვიზიდოთ ტურისტები. Მთელი ქვეყანა ჩაემევა იმედია ამ დონ, იმიტომ რომ ამ დონის ტურნირი სათამაშო სახეობებში საქართველოში არასოდეს არ ჩატარებულა. Comunistebis dros iqo eti kvejgupi akhalgazdori soplo chempionati eti kvejgupi Brazilia gaguimartla tbilisi tamashonda makhs ra gitkhrat es is im donis movlena da im denis siketis motana sheulia chveni kveqnistvis ragbistvis da kveqnistvis zan martivia kho batongia soplo chempionati da amit uko qolaperi natkva ekhla zalyan bevri gvak samushao imistvis rom tsardget stori da gatvlili prezentatsiit airbishi da მე მაქვს იმედი რომ ხარს დაგვიწყდა. კარგია რომ თქვენო პრეზენტაციამ თავრობასთან კარგად ჩაიარა და სწორედ მიხვდნენ და სწორედ მიხვდნენ და აბსოლუტურად სწორი გადაწყვეტილებანი მხარდაჭერა იყო და ესეთი ძალიან სერიოზული კეთილ განწყობარისთვისაც დიდი მადლობა. კარგი ბატონგია როგორც ხოლმე ძალიან საინტერესო იყო თქვენთან საუბარი საქართველოს რაგბის კავშირის პრეზიდენტი გიანი ჟარაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. სპორტაიმი დღეს ამი დასრულებულია მომავალ კვირაში შეხვდებით ერთმანეთს ახლოს.